Şöyle yakan mı bu? Kımardım patronum Noel. Çıkar! Sarşı zavda. Yanakam, işin onu eksperimen sada. Atu kvali satı bir dördan çal, oradan bir tutab ise o. Patronan o emet, skirta per getme. Zivs gamo çıza tersi kvali satı paskunçi. Am satı yazı ya, damo gide buli yi çemi bedi. Mikrofak sensatsi urs, vera persna. Atu mayın sarışlı, mobzani tutab ise o. Patronan o esakme, imaşi ya. Kvali satı biz erilim, zadundam kom. Kön, kes mutlu mu? Zaliyem kutuot. Dam da oda, çerini, kaldi mi tere, dak da oris magi da zeru da iyi. Amga mideli eksperiment işe dar eva şeyin kolo dekhani mekhmari. Sani trebi gavuş. Aserom, met personal satsven nasıl sula. Dami cili togona, kvali satu iş joz. Zaliyem kutuot, batonu noe. Eksperimenti, divan begastan da, telhame, sakhomar gada. Vikneb. Tkveni yakopname khershemishis. Chumad vikneb. Nu damgoba, batono no. Albat roa madloba gadavikhadot. Mejer araferi gadamitsvedi. Meki kholo sigaretebi vikmanqo. Elene, randeni zeliye çün ertat muşa oldu. Kutudu hepsi, karga tarla. Nere da odes ve gina, halkası ki şüveniye. Ama ve dost asa ki tokhe bir şunlar için. Ramuga, maş davçı ya, ha? Davçı? Magram davçı. Kaki çirde bak, çöne eksperimenti sabi. Ve komusana bitin o kanatle bağır mı gidin? Okularu literaturası için o, proidis lekciye bitzami gitkaz. Ugaçlar, sultan mağazaları istiyorsun. İyi ya. Daha ufak bir şey mi darbir o bidan etkileriz? Başarı olmalı. Ay, mu izomet? Ak, harapler yok. Agar şerzanit, sabahın üstüne çay tut sana da bir samuzda bir şey. Şeytan tamat satıyor. Mesut profesör. Şema!
სცენი ციხიდან გამოყვანა. მაგრამ ადამიანის ნარიალად მოხდებია. აი მაგალითად ნიკო. ო ფილი ბუღალტერი. მაგრამ ძალიან უფას ხება. აფლანგაზე მოხდებია. სადაც 1000 სადაგრეს ჩადო. საქმეზე ხელ დავაგზავნით უძუგზე რიმიაში. მე ჩვენს ელენეს შევასწავლო. გოც ამიტომ შემოგთავაზე. ნიკო, ეტო. ახლა გითხოვთ ყველანი მაგიდასთან მომწაროს. ელენე, ისტორიები მოიწონეთ. მე. აი, აი. პეტრე ბატაშვილის აგება აქვს. ძალიან კარგი. მაშ დავით. აბა, ვიდეით. ანდარ, არა. აქ უნდა ჩაწერო, რა ფიქრი? რატომ აქ აქ ჩაწერო, რა ფიქრი? მას ეს მუშაობა გაიჭირდება. არა მუშავს. ამჯერად ისე დავიმახსოვრე. ასე აჯობებს. როშ არის დაკლები? სანდერის წრეები. მიულერ რიერის ხაზები. კანტის კიკლერონგოს სინდრომი. აქ ჩაწერეთ ამ ყველები. ნიკოსაც წინა. შიში მეგონა მიხვდი რომ ცდებოდი კანდის კიკლერონგოს სინდრომი პრაქტიკულად პიაჟე ჟანე და ეი ნიკო დაჟეკ შენსაც ამ პაციენტმა უკვე ისალა თერაპიის საზოგადოებაში შეხვდა უნდა ვიცნოთ მაია რომ ჩვენ აქ ყველანი მეგობრები და ერთმანეთს არაფერს უმა. დაუფარავად გადმოალაგე შენი პრობლემები თერაპიული საზოგადოების წინაშე და მასთან ერთად იმსჯელე კიდეც. სწორედ ამით განთავისუფლდება მათგან. საკუთარ თავს დაეხმარე. შენ უნდა იყო შენი თავის მკურნალი. შენს მეგობრებსაც უნდა უმკურნალო. ურაიმე მნიშვნელოვანი თქვა. დაუყოვნებლივ უნდა ჩატაროთ აკრებათა ჟურნალში. ყველამ რომ გაიგოს. ან ურავინი ფიქრებს იმას, რომ ეს დაბეზღება. მოკლედ, ჩვენი განყოფილება უნდა იყოს იმ დიდი სამყაროს პატარა მოდელი. სხვანაირად იქ დაბრუნება გავიჭირდება. მაშ დავითვლოთ. აბა მიდაიწყებს. გია, მოდი დაიწყებს. ჩემი სურათი. რატომ წამართეს? რატომ წამართეს ჩემი მაიკოს სურათი? შენ უნდა იყო შენი თავის მკურნა. დავიბადე ქალაქ თბილისში 1970-ს. დაამთავრე 57 საშუალო სკოლა და თეატრალური ინსტიტუტის სამსახიობო ფაკულტეტი. მუშაობდი სახელმწიფო თეატრში და ვასრულებდი ჯერ უმნიშვნელო, შემდეგ კი მთავარ როლებს. ცოლად მოიყვანე აგრეთვე მსახიობი. იმასაც მაია ერქვა და თითქოს რაღაცით თქვენ ჩამოგავდათ. მეუღლე, რატო მოკავდე? იმიტომ რომ კაკიასთან მღალატობდა. კაკია იყო ხო? კაკია გარივინმა იყო. ხელში ეჭირა მთელი უბანი. ხუთი კაცი ყავდა გასაღებული. მე ძალიან მეშინია მისი. შეიძლება აქ კაცი იყოს. უნდა გადაგაცემული. რაც კაკიას ადგილი აქ არა. ჰადე, დამოკიდეთ. აქ რომ იყოს? არა, დამში. მოდი გაჭექში. კაკიას შვილი. რატომ შეაწყდა? სამაქიერო გადაუხადე. მე თავს სახეზე მარი ძვიცნობდე. სანამ ცოლს მოკლა.